საღამოშვიდობის ურფასო ტელემაყურებლობო დღეს პარასკევია ტელეკომპანია მეგათივის პირდაპირ ეთერში კი დაიწყო გადაცემა დისკურსი. მოგესალმებით, გახლავართ ნანა და პატივი მაქვს. კიდევ ერთხელ მოგილოცოთ გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაული და გაგაცნოთ აქვე გადაცემის სტუმრები, რომლებიც დღეს გადაცემა დისკურსში მონაწილეობენ. მაშასე ლაშა შალომბერიძე, ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს წევრი, საღამოშვიდობისა ლაშა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ირაკლი გვალია, ნაციონალური მოძრაობის ქუთაისის პოლიტიკური მდივანი. საღამოშვიდობისა ირაკლი, მოგესალმებით თქვენს. აქვე ძვირფასი ტელემაყურებლები არიან საქმის კურსში, ძალიან კარგად მოეხსენებათ, რომ საპრეზიდენტო უკაცრავად არჩევნები 2018-ის მეორე ტურამდე სულ უფრო და უფრო მცირედ რო რჩება, ასე რომ ძალიან საინტერესოა ამ შემთხვევაში გასულ პარასკევს თუ თვალყურს ადევნებთ გადაცემა დისკურს, აუცილებლად იქნებით ინფორმირებული იმის შესახებ, რომ ოცნების წარმომადგენლები ყავდა, ისინი არიდებენ თავს და გარკვეული სუბიექტური ობიექტური მიზეზების გამო დებატებში არ მონაწილეობენ, აქედან გამომდინარე დღეს ბალანსი სწორედ ამ სახით აღვადგინეთ და ლაშა და ირაკლიც გადაცემაში გვეწვინონ, რომელსაც მე კიდევ ერთხელ მადლობას გადააუხდი მონაწილეობისთვის და მოდით დავიწყოთ ბატონო ლაშა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა. მაშასე როგორ გარემოში ხდება ზოგადად წინასაარჩევნო კამპანია, ძალიან საინტერესოა, ძალიან მცირედ რო რჩება. მეორე ტურამდე და საინტერესოა თქვენი მოსაზრებებით ამ შემთხვევაში. მით უმეტეს რომ საზოგადოების დიდ ნაწილს აინტერესებს ნაციონალური მოძრაობა. ბევრი ადამიანი სკეპტიკურად არის თქვენდამი განწყობილი და იმ ყველაფერს რა თქმა უნდა გადაცემის სროლობის დროს ვისაუბროთ, მაგრამ ვიდრე ეს მოხდება გარემო, რომელშიც თქვენ აწარმოებთ წინასაარჩევნო, ასე ვთქვათ, პოლიტიკის კამპანიას. გარემოს, წინასაარჩევნო გარემოს ფრიად არათანაბარი არის, იმიტომ რომ ხელისუფლება ყველანაირი მეთოდებით ებრძვის ოპოზიციურ ძალებს, რადგან მის ხელთ არსებული ნებისმიერი საშუალება, ნებისმიერი რესურსი, მით უმეტეს ძალიან დიდი ფინანსური რესურსი, რომელიც ესე იგი მაგათი ხელისუფლების მამამთავრი დამოდის ბატონო ბიძინა ივანიშვილიდან ეს ყველაფერი, აგრეთვე საბიუჯეტო ხარჯები, საბიუჯეტო თანხები არის მთლიანად გამოყენებული ამისათვის. ასევე მთლიანად რესურსი, რაც გააჩნიათ ადმინისტრაციული რესურსი, საჯარო რესურსი, ეს ყველაფერი გამოყენებული არის და პირდაპირ ხდება უკვე ზეწოლა ამომრჩეველზე, ამომრჩევლის მოსყიდვა, ამომრჩევლის დაშინება. ესეთი მეთოდებით გვებრძვიან ძირითადში რა ხელისუფლება ოპოზიციას და ზოგადად ამომრჩეველს. და სადულინდება ეს ფაქტები თქვენ ამდენად გაქვთ უშუალო შეხება? მე პირადად ეხლა ხელმძღვანელობ გამარჯვების უბნის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი გახლავართ. პირადად არჩევნებამდე, აი რაში მინდება მაგალითად მოგახსენოთ. არჩევნებამდე, ანუ ქუთაისში მოგახსენოთ არის 123 საარჩევნო უბანი. 123 საარჩევნო უბანზე, ესე იგი ყველგან საჭირო არის კომისიის თავმჯდომარე კომისიის წევრები, მისი მდივანი. ანუ კომისიის თავმჯდომარეები დანიშნული იქნა პირდაპირი წესით ფაქტიურად, იმიტომ რომ ჩატარდა საოლქო, ესე იგი 59 ოლქი არის ქუთაისის, საოლქო კომისიამ ჩაატარა ესეთი კონკურსი ბჭყალებში, სადაც მონაწილეობდა სადაც 900-მდე ადამიანი ამ კონკურსში თავისუფალი წესით და სინამდვილეში ამ კონკურსის საშუალებით თამაშგარეთ დარჩა ის ხალხი, ვინც მართლა ნეიტრალური იყო, უნდა არჩევნების პერიოდში მონაწილეობა მიიღო საარჩევნო საქმიანობაში, ანუ ყოფილიყო ან კომისიის თავმჯდომარე საუბნოსი, ან მდივანი, ან წარმომადგენელი კომისიის წევრი ყოფილიყო. ხო ელემენტარული, ეს ხალხი ყველანი დატოვეს ავტომატურად, ფაქტიურად ვითომ ჩატარებული კონკურსის წესი თამაშგარეთ. და როგორ მოხდა, ანუ ჩატარდა წესი, აქ მონაწილეობა მიიღეს უკვე იმ ხალხმა და დაინიშნა ის ხალხი ოცნებიდან, ქართული ოცნებიდან, ვინც წინა მაგალითად არჩევნებში 2017 წლის ადგილობრივი არჩევნების დროს, 2019 საპარლამენტო არჩევნების დროს პირდაპირი წესით, ან მონაწილეობდა ქართული ოცნებიდან, მაგალითად იყო შტაბის ხელმძღვანელი, ან არის მუნიციპალიტეტის თავმჯდომარის შვილი, ან ოჯახის წევრი ბატონ ქალაქის მერის სიდედრი, ბატონი ჭიღვარია სიდედრი არის ერთ-ერთი საარჩევნო უბანზე კომისიის თავმჯდომარე, საკრებულოს დეპუტატის მეუღლე და ესენი ყველა ესეთი ხალხი დანიშნული იქნა საუბნო საარჩევნო კომისიების თავმჯდომარეებად. ანუ პირდაპირ ესე იგი ვერ დანიშნეს, მაგრამ რადგან უნდათ დემოკრატიის ელფერი ქონოდა ამას ყველაფერი ჩაატარეს წინასწარ განსაზღვრული ესე კონკურსი თუ ვინ დაინიშნებოდა და რეალურად ის ხალხი ვინც უნდა ყოფილიყო დანიშნული ნეიტრალური ხალხი ვის ესე იგი კომისიის თავმჯდომარეებად უნდა ყოფილიყო დანიშნული ესენი თამაშგარეთ დატოვეს და კონკურსის წესით შეიყვანეს უკვე
2016 წელს 2017 წელს ოცნების მხარეზე მომუშავე ხალხი პარტიულები ოცნების პარტაქტივი და მათი ოჯახის წევრები პირდაპირ უკვე დანიშნეს კომისიის თავმჯდომარეებად. თან ამასთანავე მინდა დავზინო ის, რომ ყველა ამ ხალხს დისციპლინარული ფაქტურად საჭირო 2016-2017 წლებში კომისიაში მუშაობის დროს ყველას გამოტანილი აქვს ან ჯარიმა აქვს, ან კიდე საყვედური ოფიციალურად შეტანილი არის ეს მათ საქმეში, ხო? და დარღვევები არის. ანუ 2016 და 2017 წლებშიც ეს ამომრჩეველზე, ან კიდე იქ მონაწილე სხვა პარტიის წარმომადგენლებზე დაფიქსირებული ზეწოლების ან რაღაც გაყალბების ცდილობების შედეგად, უკვე რომელიც შემდგომ საჩივრის წესით ხდება, ხო? ეს ყველაფერი. ეს ხალხი არის ისევ შეყვანი. ანუ ადრე ვინც იყო პარტაქტივი გადაიყვანეს, თავისი პარტიული აქტივი გადაიყვანეს უკვე საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეებად და თავის თავად ეს ყველაფერი მოდის ზემოდან, ხო? ესე არ ხდება. მოდის პირდაპირ ხელისუფლებიდან. ქალბატონი თამარჯვანი არის ამ ყველაფრის შემოქმედის ცენტრალური საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე და შემდეგ სხვა ოლქებზეც გავრცელდა ადგილობრივად. ირაკლისაც შევაფასებინო წინა საარჩევნო გარემო. ისაუბრა საარჩევნო გარემოზე, ასე ვთქვათ, საოლქოზე, კომისიებზე, დამკვირვებლებზე, თვითონ საარჩევნო სიტუაციაზე, მე შემიძლია ვთქვათ, რომ რაც ხორციელდება ხალხის მოსყიდვა, ხორციელდება ეგრეთვე პირადობის გამორთმევა, ქირაობა, ასევე თქვენ ხედავთ ქალაქში შეგიძლიათ ნახოთ ბილბორდები, სიძულვილის ენას რაც შეეხება, აღვივებენ ხელისუფლებას ცდილობს ყველანაირად შექმნას გარემო თითქოს ოპოზიციური ძალა, დესტრუქციული ძალაა და წაგების შემთხვევაში მაგათი მონაცემებით, ანუ წაგების შემთხვევაში აპირებს გადატრიალებას ქვეყნის და რეალურად მე მინდა გითხრათ, რომ ამაში არის ჩართული ქალაქის მერი ბატონი ჭიღვარია თავად თავისი ზონდერ ბრიგადებით და მერიის თანამშრომლებით, რომლებიც პირველ ტურშიც საკმაოდ აქტიურობდნენ. უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ დავამშვიდო ჩვენი ოპონენტები და ასევე ჩვენ მოსახლეობა, რომ გამარჯვებულ ძალას არავითარი არეულობა, არავითარი დესტრუქცია არ ჭირდება. ჩვენ უბრალოდ შვიდად, როგორც პირველ ტურში შეგახსენებთ ქუთაისში 29895 ადამიანმა მისცა ხმა ბატონ გრიგოლ ვაშაძეს, 18000 რაღაც ცოტა ხმით მეტი იყო ქალბატონი ზურაბიშვილის. ასე რომ ჩვენ არ გვჭირდება არც არეულობა, არც დესტრუქცია, ჩვენ შვიდად თუმცა ბოლომდე კბილებით დავიცავთ ჩვენი ამომრჩევლის ხმას და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. მადლობთ ირაკლი, ლაშამ ბატონ გიორგი ჭიხვარია ახსენეთ და დღეს განაცხადა, რომ ნაციონალური მოძრაობა სრულ აგონიაშიაო და რამდენად ეთანხმები, რომ თქვენ აგონიაში ხართ. სასაცილოც არის ახლა მისი განცხადება, ვიცი წავიკითხე ეს განცხადება მისი და სასაცილოა იმ მხრივ, რომ აგონიაში მყოფი ხალხი, აგონიაში მყოფი მოძრაობა და ნაციონალური მოძრაობა კი ამ მთელი ოპოზიციური სპექტრი, რომელიც პროდასავლური ოპოზიციური სპექტრი, რომელიც გაერთიანდა არანაირ აგონიაში არ არის, მინდა გითხრათ. პირველმა ტურმა, არჩევნების პირველმა ტურმა აჩვენა ეს, რომ ხალხი, საზოგადოება და ზოგადად ოპოზიციური ძალები დგას ერთად, პროგრესული ნაწილი, რომელიც ხმას აძლევს საქართველოს მომავალს. აგონიაში არის თვითონ ქართული ოცნება, რომელიც წარმომადგენელიც არის ბატონი გიორგი ჭიღვარია და ჩემი შენ გითხარი, რომ ეგრე გამოუვიდა მას. აგონიაში არის ეხლა რაც ხდება დღევანდელი ხელისუფლება, რაც ტელევიზიით ეხლა მგონი ყველა ვნახავდით იმას, რომ ჩვენი ერთ-ერთი ამაზე მეტი ის რა გინდათ თქვა ზეწოლა, ხო ხალხზე ზეწოლაც აღარ არის, ეს არის პირდაპირ სიცოცხლის მოსპობის მცდელობა პიროვნებაზე რაჭაში მაგალითად ჩვენი პარტიის წევრი დააჭრეს და სიკვდილს ებრძოდა, გუშინ ძალიან სულ მდგომარეობაში იყო ეს კაცი, ეხლა საავადმყოფოში არის, დიახ, ის კაცი და გადარჩება თუ არა, ბოლომდე ესეც არ ვიცით, ხო? მე ერთ-ერთი ჩვენი აქტივისტის, კოორდინატორის მარნეულში მოხდა თუ არ ვცდები ეს ფაქტი იმ რაიონში, სოფელ ვეჯიში, მოლოტოვის კოქტეილი ესროლეს მის სახლს და ავტომობილი დაიწვა, იქ საბედნიეროდ არავინ არ იჯდა იმ ავტომობილში, თორე შეიძლება ეს სავალალოდ დამთავრებულიყო, ესეც ზეწოლის ფაქტები, მანამდე კიდე ახალქალაქში, სადაც ვიღაც ემზე კოიანი არის ქართული ოცნების დეპუტატი, მისი ძმა და თვითონ თავს ყაჩაღურა დაესხნენ ჩვენი პარტიის წარმომადგენლებს იქ და სასტიკად გაუსწორდნენ, რომ ყბასახის ტრამვები ქონდა ყველას მიღებული ფაქტიურად და ეს იარაღის ტარით.
იარაღის ტარი უტყეს სულ ეს თავში და ისე მოხდნენ საავადმყოფოში ეს ხალხი ამაზე მეტი აგონია ხელისუფლების რა წარმოვიდგინოთ, როდესაც ყველა რეგიონებში მივლინებული არის უშიშროების მინისტრის მოადგილე, შინაგან საქმეთა მინისტრი მთელი თვე დადის უკვე მეორე ტური რაც გამოწყდა და არის იმის მერე სამეგრელოში არის და ვერ გამოიყვანეს სამეგრელოდან და ზეწოლას ახდენენ ყოველ ნაბიჯზე ამ მომრჩეველზე მოსყიდვა მიმდინარეობს პირადობის მოწმობების ყიდულობენ 150 ლარს თავაზობენ ზოგან თუ ის არის 200 ლარზეც მიდიან იმაზე რომ ნებისმიერ თანხაზე და ნებისმიერ საშუალებაზე თქვენ როგორ აწარმოებთ აი ამ კამპანიას რას გულისხმობს ბატონო ლაშა ჩვენი კამპანია რაც შეეხება ახლა ოპოზიცია აწარმოებს მისთვის ყველანაირად კანონიერი ხელსაყრელი მეთოდებით ეს არის აგიტაცია ტელევიზიის საშუალებით პრესის საშუალებით რადიოს საშუალებით ხო ეს არის მე ჩვენ თვითონ როცა საარჩევნო შტაბები უკვე გავდივართ უბანზე კარდაკარის პრინციპით ვმუშაობთ ანუ ყველა ოჯახში ჩვენი პრინციპი არის ესეთი ოპოზიციამ თავის ხმა უნდა მიაწვინოს ყველა ოჯახს თავისი შეხებულებები თავისი პროგრამა უნდა გააცნოს მაქსიმალურად ყველა ოჯახს მთელი საქართველოს მასშტაბით და კარდაკარის პრინციპით დავდივართ სააგიტაციო მასალას ვაწოდოთ მოქალაქეების დამოკიდებულება დავინახეთ ჩვენ პირველ ტურში 28 ოქტომბერს როგორიც იყო გაიმარჯვა ერთიანი ოპოზიციამ და ჩვენმა კანდიდატმა ბატონმა გრიგოლ ვაშაძემ პრეზიდენტობის კანდიდატმა და დარწმუნებული ვართ იმაში რომ მეორე ტურშიც უპირობოდ გაიმარჯვებს ბატონი გრიგოლი ჩვენ აი ეს ოპოზიციის კანდიდატი გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი და ხალხმა ეს ყველაფერი არის ხალხის დამსახურება პირველ რიგში ჩვენი მოსახლეობის დამსახურება ჩვენი ამომრჩევლის დამსახურება რომელმაც საღად განსარჯა საღად აწონა თუ რა არის საქართველოსთვის და საქართველოს კეთილდღეობისთვის მთავარი და მნიშვნელოვანი მთავარი აქ არ არის თან პიროვნება აი ეს არ არის უბრალო არჩევნები ეს მინდა ვთქვა ეს არ არის მხოლოდ სალომე აი კონკრეტულად პიროვნებაზე კი არა აი სალომე ზურაბიშვილის არჩევანი და გრიგოლ ვაშაძის არ არის ეს არის ქვეყნის ეს არის არჩევნები რომლის საშუალებითაც უნდა გადარჩეს ქვეყანა იმიტომ რომ გამოიკვეთა ესე პოლარიზება მოხდა პოლიტიკური ძალები საქართველოში არის მკვეთრად პროდასავლური ძალები გაერთიანებული ოპოზიციის სახით რომლის კანდიდატიც არის ბატონი გრიგოლ ვაშაძე საპრეზიდენტო კანდიდატი და არის მკვეთრად გამოკვეთილი პრორუსული ძალა საქართველოში ეს არის ქართული ოცნება და მისი სატელიტი პარტიები წვრილი პარტია ესე კარგად ვიცით ახლა სადაც არის პატრიოტთა ალიანსი მთელი შემადგენლობა ხელმძღვანელობა ჩასულები არიან იქ მოსკოვში და ფაქტურად ჩვენს მტერს ელაპარაკებიან პირდაპირ და ღიად და რაღაც ფაქტურად დათმობებზე უპირებენ წასვლას რა დებატებში არიან იქ შესული არ ვიცი მაგრამ მკვეთრად გამოიკვეთა ორი ძალა რომელიცაც ერთი გრიგოლ ვაშაძე კანდიდატი რომელიც არის პრეზიდენტობის კანდიდატი პროდასავლური ევროპული შეხედულებების ღირებულებების ფასეულობების რომელიც აირჩია პირველ ტურში საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა მაგრამ სამწუხაროდ აქაც ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ და ხელისუფლებამ პირველ რიგში ივაშკაცა ის რომ გამოაცხადა რომ ვითომ ოპოზიციის კანდიდატმა ვერ აიღო საჭირო ხმები და ამიტომ გახდა მეორე ტურის საჭირო პირიქით მე გარწმუნებ თქვენ აი გეუბნებით როგორც ამ არჩევნებში მონაწილე ერთ-ერთი პირი დაწუნებული ხართ რომ გაიმარჯვოთ თავისთავად იმიტომ რომ ქუთაისში არსებული 123 უბნიდან ოპოზიცია სრული გამარჯვებას რას ვეძახი იცით აი სადაც უპირობო არის იქ იმხელა რაოდენობა იყო გაიმარჯვა არჩევნებს უბანზე თრიალ მოგებული იქნა სამეგრელოს რეგიონი იმერეთის რეგიონის უდიდესი ნაწილი თრიალ მოგებული თელავშიც აი არჩევნები შედგა მარტო ერთ ქალაქში ხო შეიძლება რაღაც ხმებით გავსაზღვოთ ხო ქუთაისმა აი ძალიან დიდი პროცენტულობით მოუგეთ ხელისუფლებას. ასევე სხვა რეგიონებში აბსოლუტურად დიდი უპირატესობით იქნა მოგებული. ისეთ რეგიონებში მოვიგეთ, სადაც ადრე მაგალითად ნებისმიერ ხელისუფლებას და ოპოზიციას მით უმეტეს უჭირდა მოგება. ესეთი ფართომასშტაბიანი მოგება მოხდა. ამიტომ აქ დღეს ხდება ერთი რამე კიდე მინდა დავაფიქსირო. საქართველოს გადარჩენის აი ფაქტიურად სხუბზე ვდგევართ. ან საქართველოს გადარჩება იმიტომ რომ გაიმარჯვებს გრიგოლ ვაშაძე და პროგრესული ძალები, პროდასავლური ძალები, ან კიდე აირჩევენ სალომე ზურაბიშვილს და საქართველოს შეიძლება დაუბრუნდეს იმაზე უარეს, ვიდრე 70 წლიანი წყვიადი იყო თავის დროზე კომუნისტების პერიოდში.
და წავიდეს იქეთკენ, საიდკენაც საქართველოს უკვე დიდი ხნის მანძილზე შეიძლება ვეღარ შემოგვიდეს რაღაც წერტილის შემდეგ. მადლობთ ლაშა. ირაკლი, ამ მრჩევლების მოტყუებაში გდებენ ბრალს, რაც გულისხმობს პენსიების 400 ლარამდე გაზრდას და ასე შემდეგ. მოდი მითხარი, რა ბერკეტები არსებობს და შეესაბამება ეს თუ არა სიმართლეს, თუ შეესაბამება რა გზით და მოკლედ გითხარი აბა ბატონი გრიგოლიც ხშირად აღნიშნავს პრეზიდენტობის კანდიდატი გაერთიანებული ოპოზიციის და მინდა გავიმეორო, ეს არ არის სიცრუე, ეს არის რეალური. სავსებით შესაძლებელია ეგრეთ წოდებული შავი ჯიბებიდან გადმოსხდნენ ჩინოვნიკები. სავსებით შესაძლებელია არ გამოიწვიონ იმ ხელა პრემიები, რასაც თვეში 3-ჯერ, 4-ჯერ იწერენ ჩვენი ჩინოვნიკები, მათ შორის ჩვენი ქალაქის ხელმძღვანელობაც და სხვა ყველა ქალაქების. სავსებით შესაძლებელია ბიუჯეტის გაზრდა. სავსებით შესაძლებელია ოლიგარქის ერთლარად მითვისებული მიწების და სხვადასხვა უკანონო თქონების დაბრუნება და ეს არ არის დაბრუნება, როგორც ეს ხელისუფლება აღიქვამს რეკეტით, არა, სასამართლოს გზით კანონიერად ეს ევროპულ სახელმწიფოებში ხდება და ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში. სავსებით შესაძლებელია, რა თქმა უნდა, 400 ლარი პენსიის გაზრდა. ეს არ ნიშნავს მარტო მხოლოდ აღნიშნა ლაშამ, რომ გრიგოლ ვაშაძის პრეზიდენტობას. გრიგოლ ვაშაძის პრეზიდენტობა ნიშნავს საქართველოს რეალური პროდასალური ძალის გამარჯვებას. რეალურად ჩვენი ევროპული ოჯახისკენ გზის დაყენებას. გრიგოლ ვაშაძის გამარჯვება აუცილებლად გამოიწვევს, მე გარწმუნებთ, ქართული ოცნების დაშლას. და გამოიწვევს ეს იქნება ბუნებრივი მოვლენა და ამას ხელის ყვრაც არ დაჭირდება ისე დაიშლებიან. იმიტომ რომ ჩვენ თუნდაც გაერთიანებული ოპოზიცია და ამ შემთხვევაში ერთიანი ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენენ პოლიტიკური მდივანი ვარ და აი ზუსტად ჩვენი პლუსი ქართულ ოცნებასთან ის არის რომ ის 9 წელი და ის წლები კიდევ თუნდაც რაც გრძელდება იდეა გვაერთიანებს ჩვენ მხოლოდ არ გვაერთიანებს ჩვენ მხოლოდ მიხეილ სააკაშვილი და არ გვაერთიანებს თუმცა ირაკლი მმართველი ხელისუფლება აცხადებს რომ თქვენ ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობამ ჩაიდინა დანაშაული და მას დაუშვეს შეცდომები. სწორედ ეს ორი განსხვავება მოყავთ მაგალითად. როცა აცხადებენ ჩაიდინა დანაშაული, სინამდვილეში ვხედავთ ყოფილ პრეზიდენტს გასამართლებულს პიჯაკების საქმეზე, ყოფილ თავდაცვის მინისტრს გასამართლებულს ვაშლის გათლაზე, ყოფილ შინაგანსაკუთრებაში. ანუ მმართველობის დროს დანაშაული არ ყოფილა საქართველოში. რა თქმა უნდა, იქნებოდა იყო შეცდომებიც იყო, დანაშაულებიც იყო, მაგრამ ის დანაშაულები, რასაც ეს სახელმწიფო ჩადის დღეს 6 წლის განმავლობაში, რეალურად არსებობს გამოუძიებელი ბევრი საქმე, არსებობს ეროსი კიცმარიშვილის კვლელობა, ვინმე სჯერა დღეს რომ ეროსი კიცმარიშვილმა თავი მოიკლა, მგონი არავის არ ჯერა. არსებობს გენერალ გოგი თათოხაშვილის შვილის წამების კადრები, შალვა თათოხაშვილის სპეცრაზმელის, არსებობს კორტავას საქმე, არსებობს აგერ სარალიძის საქმე, ჩვენი თანაქალაქელის, არსებობს ასევე მაჩალიკაშვილის 19 წლის ბიჭი დაადუღეს, რასაც ქვია და მე შემდეგ დნმ-ის ანალიზმაც აჩვენა, რომ ხელყუმბარა რაც იყო, არ იყო, სისხლი არ აღმოაჩნდა. ანუ რეალურად მართლა 6 წლის განმავლობაში მართავს კრიმინალური ივანიშვილის მაფიოზური თავი რო დავანებოთ იმას, რა ქვია, ვიდეო ჩანაწერებს, ხო ხედავთ ყველაფერს რაც ხდება. რეალურად მართლა ძალადობა ამ 6 წელიწადში გრძნო ხალხმა და აგრძელებენ კიდე საარჩევნო კამპანიას ძალადობით. დღესაც გურიაში გრიგოლ ვაშაძის ბანერი უნდა გაკიდებული იყო და ქვებით გამოეკიდეს და ხელკედებით ქართული ოცნების წევრები ჩვეულებრივ მუშებს განანაცვლებლად არ გიქნიან გარემოს, ქნიან გარემოს დაშინების, მაგრამ მაგათ მეტყობა ვერ ისწავლის ჭკუა და განვლინებული პერიოდმაც აჩვენა სხვათა შორის ჩვენმა ხელისუფლების დროსაც, შევარდნაძის ხელისუფლების დროსაც, რომ ძალადობით პირიქით ხალხს უფრო აამაღლებიებ ხმას და ხალხი არ დაჩმორდება, ხალხი არ დაშინდება, ხალხი აუცილებლად გააკეთებს იმ არჩევანს, რაც რეალურად გულში აქვს და ამით ვერავინ ვერ დააშენებს ვერც ივანიშვილი, ვერც ფარცხალაძე, ვერც სხვაები რა. ლაშა, ჩანაწერი, რომელიც გავრცელდა და ძალიან დიდი განხილვის საგანი გახდა. ალბათ ფიქრობ, ძალიან კარგად იცი, რომ ჩანაწერს გულისხმობ ვაშაძე სააკაშვილის. ვაშაძე სააკაშვილის ჩანაწერი. ძალიან ხიბილი მოგვარა, ხო ლაშა? თავის თავად. რა განაპირობა თქვენი? იმიტომ რომ ეხლა კიდევ ერთხელ ვიტყვი, ხელისუფლება მიდის ნებისმიერ მეთოდებზე, რომ რაღაცნაირად შეცვალოს ხალხის აზრი ოპოზიციის და მისი კანდიდატის მიმართ, მაგრამ ეს აი მართლა აბსურდი არის უკვე, იმიტომ რომ ხელისუფლება არის აგონიაში. კიდევ ერთხელ ვიტყვი, გავიმეორო ბატონ გიორგი ჭიღვარიას კიდევ ერთხელ, რომ თვითონ ხელისუფლება არის აგონიაში, როცა ესეთი რაღაცები იდება. მათ არ აქვთ არანაირი პასუხი ბოლო დროს გავრცელებულ კადრებზე და არა მარტო კადრებზე, თვითონ ბიზნესმენი გამოდის, ესეთი მაღალი დონის ბიზნესმენი, როგორც ბატონი ოქუაშვილი არის, ფაქტებით, მტკიცებულებებით ყველაფერი გამოაქვს სააშკარაოზე.
ამას უყურებს მთელი ქვეყანა, მთელი ჩვენი მოსახლეობა, საზოგადოება, ხო? და ეხა ის ფაბრიკაცია, რომ მიხეილ სააკაშვილმა ტელეფონზე ილაპარაკა და გიორგი ვაშაძემ რაღაც და ესეთ უცენზურო სიტყვებით ილაპარაკეს, ეხა მე პირადად ვიცნობ ძალიან კარგად გიორგის და ვიცი ის როგორი ადამიანია, ვიცი მისი ლექსიკა, ის მაღალი განვითარების და სხვა კულტურის ადამიანია, მას ჩემი გამართლება და ჩემი დაცვა არ ჭირდება. ეს არის უბრალოდ სასაცილო, აი რამათა ვიტყვი რა, სასაცილო ნებისმიერ ადამიანს ბავშვს, ვისაც შეხება აქვს ეხა კომპიუტერთან, ინტერნეტთან, შეიძლება 1000-ნაირი პროგრამა არსებობს. შეიძლება გადმოწევ ეს ყველაფერი ორი ადამიანს, თუნდაც ჩემი და თქვენი საუბარი ეხა ჩაიწეროს და ნებისმიერ ხმის ტემბრა და ის გარდაქმნას. ეს ან ნებისმიერ ხა მე და თქვენ დილეტანტის დონეზე გავაკეთებთ თავისთავად ამას. სული ცილის წამება არის თავისთავად. დილეტანტის დონეზე გავაკეთებთ, მაგრამ ეხა უშიშროების სამსახური, რომელიც პოლიტიკური პოლიცია არის, ფაქტიურად ამ ხელისუფლების და იმის ნაცვლად, რომ დაძლებდეს კონტრდაზვერვა, ქვეყნის მტრებს დაძლებდეს, მეხუთე კოლონას დაძლებდეს ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ საფრთხეებს აცილებდეს საქართველოს, ხო? იმის ნაცვლად დაკავებულია ჩემი ირაკის და ნებისმიერი ოპოზიციონერის ან ოპოზიციის მხარდამჭერის დევნით. ეს ხო აბსურდის ქვეყანაში ვცხოვრობთ. ეხლა ჩვენ აგონია ეთყობა, ვინც არის. მიგეჩნიათ თუ არა, რომ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში დანაშაული უფრო მეტი იყო, ვიდრე შეცდომა? დანაშაულში რას გულისხმობთ, აი თავარი ეს არის დანაშაულის შეცდომა. ეხლა დანაშაულში ჩვენ თუ იმას გულისხმობთ, რომ ნაციონალური მოძრაობის დროს რაღაც ვერ გაკეთდა ან არ გაკეთდა, ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა კონკრეტულად გაწერილი გეგმები, კონკრეტულად გაწერილი პროექტები, რომელიც ჯერ კიდევ ინერციით მიყვება ამ ქვეყანას და ხშირად ისეთი გამეცინდება ხოლმე, რომ უყურებ, ხო, ტელევიზიითაც გადის ხოლმე თავისთავად იწერენ თავის თავზე არსებული ახლანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებზეც ნაციონალური მოძრაობის დროს შემუშავებული არის პროექტები, იგივე ის ავტობანის მშენებლობის პროექტი, იგივე სხვადასხვა სფეროში რაღაც პროექტები არის, ხორციელდება. ეხლა იგივე წყალმომარაგება, ხო, ეს 24 საათიანი წყალმომარაგება, კარგად ვიცით, მიხეილ სააკაშვილი რომ ჩამოვიდა პირველად ქუთაისში და ესეთა პირველში აი ეგ იდგა საკითხად, რომ დაიწყო მის დროს, როდესაც უნდა მომხდარიყო ქუთაისის 24 საათიანი წყალმომარაგება და დაიწყო ნაციონალური მოძრაობის პერიოდში ეს ყველაფერი. შეცდომებს რაც შეეხება, ეხლა იმაზე დიდ შეცდომას ვერ დაუშვებს ვერამი, რასაც ოცნების ხელისუფლება უშვებს ეხლა 6 წლის მანძილზე. ქვეყანა იმის ნაცვლად, კარგი, ცუდი იყო, თქვა დაუშვათ სიტყვაზე, ეს არ ყოფილა, მაგრამ ცუდი იყო ნაციონალური მოძრაობა, ცუდები ვიყავით ჩვენ, ვერ ვაკეთებდით ვერაფერს, არ ქონდა უნარი, ჩუნდები ვიყავით, ხო, დაუშვათ, ხო? ჯო, შენ თუ მე მაგინებ, ხო, დაუშვა და ჩემზე ცუდს ამბობ, იმიტომ რომ მე არაფერს არ ვაკეთებდი. შენ ხო ჩემი იმის უფლება უნდა, ამ მაშინა გაქვს, ამის უფლება, შენ თუ ჩემზე მეც და უკეთეს გააკეთებ. ეხლა კარგად ხედავთ, ბოლო 6 წლის მანძილზე არაფერი არ გაკეთებულა. არც ქალაქში და არც ქვეყანაში მთლიანად უკან უწავედით. ნებისმიერი კუთხით, ნებისმიერ სფეროში ჩაიხედეთ. ელემენტალ გავიდოთ მე და თქვენ ქუჩაში, ნახოთ რა დღეში არის ქალაქის ქუჩები. 100-იანის ქუჩა, ელემენტალ ყმადაღებული თემა არის ეს 100-იანის ქუჩის პროექტი მე რამდენი წელია უკვე მიმდინარეობს, დაუსრულებელია. რამოდენიმე კომპანია ვითომ დააჯარიმეს ამ თემაზე, ტენდერები გამოაცხადეს, ერთი კომპანია, მეორე კომპანია, მესამე კომპანია შეიცვალა ეს ყველაფერი. ერთი ქუჩის მაგალითზე რო ავიღოთ და მთლიანად ქალაქში ახლა რო გავიდეთ, იმდენი პრობლემებია მოუგვარებელი, იმდენი რაღაცა ხალხში გავიდნენ. მე ურჩევ ხელისუფლებას მოსახლეობაში გადით, დაელაპარაკეთ რა პრობლემები აქვს. ელემენტალურ ხალხში გადით და დაელაპარაკეთ. აი ეს მინდა ურჩიო. მე ბატონ ჯიყვარიას იმის მაგალითად განცხადებები აკეთოს აქ და აგონიაში არის, თუნდაც ოპოზიცია აგონიაში არის და რაღაც სიტყვებს იქნებოდა ეხა დებატებში რატომ არ ჯდებიან, აი მაინტერესებს. მე ჩემი პასუხი მაქვს მაგაზე, მე ჩემ პასუხს ვაგებ დებატებში, იმიტომ არ ჯდებიან, რომ არაფერი პასუხგასაცემი, არგუმენტირებული მათ არ აქვს. ეს მარტო აქ ახდება რეგიონის დონეზე და ჩვენი ქალაქის დონეზე გუშინ რუსთავიორზე, სადაც გრიგოლ ვაშაძე იყო, გამოდიოდა ჩვენი პრეზიდენტობის კანდიდატი. თვალნათლი ყველას გააცნო თავისი პროგრამა, თუ რა არის პრიორიტეტი, თუ რა იქნება პრიორიტეტი და რა გაკეთდება ქვეყანაში, როგორი გზით წავა, როგორ განვითარდება ეს ყველაფერი. აქ მოწვეული იყო აგრეთვე თქვა ჟურნალისტმა გამოაცხადა ბატონმა გაბუნიამ, რომ მოწვეული იყო აგრეთვე ოცნების კანდიდატიც და უნდა საუბრა მასას, ანუ დებატების სახე უნდა ქონოდა ამას, მაგრამ უარი თქვეს, იმიტომ თქვეს უარი, სალაპარაკო არაფერი აქვს. მათ ეს აქვთ მიზეზად, რომ აგონიაში თუ არ მოდი და დარწმუნდი, ხო? აგონია იქნება ჩემზე უკეთეს ლაპარაკო. ჩანს ეგ ფლაშა, შარიდანაც კარგად ჩანს ეგ.
ესეთი თვალთახედვა აქვს, ანუ ხელისუფლებას რომ მაგათ ის რომ დაუნახიათ რომ მერიის წინ, ეხლა როგარით მერიის წინ რაღაც გზარი დაზიანებული და ის იმას არ აკეთებენ. ეხლა და ისეთი თვალთახედვა რო აქვს პოლიტიკური, ისეთი თვალთახედვა თუ აქვს პოლიტიკური, რომ ამ გლობალურ პოლიტიკაზე ესე მსჯელობენ, რომ დებატებში შემოსვლა არ ჭირდება და ყველაფერი თვალნახვით ხარ, ესე არ არის. მადლობთ ლაშა ირაკლი. ოპოზიციიდან გარკვეული ძალების სალომე ზურაბიშვილისკენ გადახრა. რამ გამოიწვია, როგორ ფიქრობთ? ოპოზიციის გარკვეული ძალების ცოტა ისე ხიმილის მომგვრელია მართლა, იმიტომ რომ თუ ვის გულისხმობთ, თქვენ ახლა თუ გულისხმობთ კუკავა ჯაფარიძე. ანუ ჯაფარიძეს. ჩემი აზრით, მაგათ პირველ ტურშიც არ ქონდათ რეალურად ჩამოყალიბებული არჩევანი. მე დარწმუნებული ვარ იგივე ინაშვილმა, რომელიც ახლა ბათუმში აქციას მართავს, კრემლის დაფინანსებულ აქციას და მისი პარტია მოსკოვში ეხლა დუმას წევრებთან ერთად ჩაისვამს, მაგათ დარწმუნებული ვარ, მაგათმა პირველ ტურშიც 50 შემოხაზეს, ეს ახლა მოსახლეობისთვისაც ცნობილია. მე უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ქართული ოცნების სტრატეგია, როგორც ჩანს, არის ასეთი, გამოვიდა ბიძინა ივანიშვილი, დაუძახა ეგრეთ წოდებული ძველ გვარდიას და შექმნა ესეთი ილუზია, რომ თითქოს მოსახლეობაში, რომ ვიღაცები არ იყვნენ ოცნებაში, ვიღაცები რაღაცას წარმოადგენენ, პატარა ბიძინა რო არის ოლეგა და ეს რა ქვია, ჩვენი თანაქალაქელია კიდე გემის კაპიტანი უმარ ნიშნიანიძე, რომ რაღაცას წარმოადგენენ და ესენი გაამარჯვებებენ ქართულ ოცნებას, იქ ყოფილი მერი ასათიანის ქუჩა ახსენა ლაშამ და ასათიანის ქუჩა და საერთოდ მაგ ტენდერი და ის შავი ლაქა არის ჩემი აზრით მურღულიასთვის, რომელიც დაგვუნდა ქუთაისში და მისი საქმე მე ვიცი კიდეც და ამაში ინფორმირებული ვარ, საქმე შემოდებულია მხოლოდ და მხოლოდ დროებით პროკურატურაში, იმიტომ რომ მურღულია ეხლა ჭირდება ქართულ ოცნებას ქუთაისში და ეხლა ვითომ არამიშა დააწერეს ოფიცერს და სინამდვილეში ეს არის ძველი გვარდია ქართული ოცნების კრიმინალები, ძველი ბიჭები, მე იმათ შეურაცხყოფასაც არ მივაყენებ ძველ ბიჭებს, კიდე სხვა თემაა, სხვა ცხოვრება აქვს მაგათ და მე პატიოსანი ცხოვრება მაქვს და არც ძველი ბიჭური მქონია ცხოვრებაში შევარნაის პერიოდის გავიარე საგაშუქოს პერიოდის და ისიც მინახე და ისიც მე დარწმუნებული ვარ კაცები ადამიანი რომელიც თავის ცხოვრებით ცხოვრობს პოლიტიკაში ბიძურად არ ჩაერევა, პოლიტიკაში ფულის გამო ხალხს არ დააშინებს, პირადობას არ მოისყიდის. უბრალოდ მე მინდა ვთქვა რომ ქართული ოცნება დღეს არის გადასული ყველაფერზე. მაგრამ პირველმა ტურმა აჩვენა, რომ ხალხის ძალა არის უპირველესი და მინდა მიმართო საზოგადოებას, ქუთაისლებს, ყველას, რომ ხალხო, თქვენი იარაღი, ყველაზე დიდი იარაღი, ყველაზე დიდი, რა ვიცი, კალაშნიკოვი, ასე ვთქვათ, არის თქვენი ხმა. თქვენი ხმა არის ყველაზე მთავარი, ბიულეტენი, საჯარო მოხელეებს კარგად ვიცი, ყველას ინფორმირებული ვარ, იგივე ბაღში, იგივე აიპ გაერთიანებაში ყველას გავალებენ, რომ შემოხაზოთ სალომე ზურაბიშვილი წინააღმდეგ შემთხვევაში გაშინებენ სამსახურიდან გაშვებით. თქვენ ვერავინ ვერ შემოყვებათ კაბინაში, თქვენ ვერავინ ვერ დაგაძალებთ თქვენ გულს რაც უნდა, ის უნდა აირჩიოთ და მე გაგწმუნებთ, რომ ვინც პროფესიონალი იქნება, ისე არ მოხდება, როგორც 2012 წლიდან და 2013 წლიდან მოხდა, ყველა მედროშე, ყველა ამათი აქტივისტი შეყარეს მართლა ამ სიტყვაზე მერიებში, აიპებში, ყველგან გაზრდილია ჩვენ დროს თუ იყო მართლაც 100,000-მდე და 500,000-მდე მთელი საქართველოს მასშტაბით ახლა არის მილიონამდე მართლაც ეს მედროშეები, არაფრის მაქნისები, მხოლოდ კარტას მიადებენ და ხელფას იღებენ ისეთი ხალხი და კარგად იცის ეს მოსახლეობა, კარგად იცის. მე მინდა გარწმუნოთ, რომ გრიგოლ ვაშაძის შემთხვევაში ლაშამ ახსენა ჩვენ რეალურად ვსაუბრობთ მომავალზე. და ირაკლი, რა ტიპის ცვლილებები გჭირდება ხა? სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი რა? სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი აზრით, ჩვენთვისაც ლარი გამყარდეს. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა, ბერკეტები შეუწყობთ ხერს ლარის გამყარებას. რა თქმა უნდა, ბერკეტები არსებობს რეფორმატორთა ჯგუფი და ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ციფრები, 400 ლარი, 2000 ლარი ხელფასი პოლიციელს, 1000 ლარი პედაგოგს. შთამბეჭდავად ჟღერს, მაგრამ რამდენად რეალურია? შთამბეჭდავად ჟღერს, მაგრამ მინდა აგიხსნათ, რომ ყოველივე ამ რიცხვების უკან არის უამრავი პროფესიონალი ადამიანი შეკრებილი, ჯგუფი პროფესიონალების, რომლებიც ციფრებში ყავთ გამოყვანილი, მე ვახსენე კიდეც, თუ პრემიებს არ აიღებენ, თუ შავი ჯიბებიდან ჩამოსხდებიან, თუ ჭამასმაში 50 მილიონს ათახარჯავენ, რაც ჯიპები და პრემიები ანუ იმპერიოდში არ ხდებოდა ირაკლი? შეიძლება ხდებოდა, მაგრამ ამ დონეზე არ ხდებოდა, რაც ეხლა ხდება. ბოლო 2 წელიწადში მხოლოდ მილიარდ 200 მილიონი იშოვა ივანიშვილმა მხოლოდ ქართულ ბანკის ხარჯზე.
მხოლოდ ქართულ ბანკის მოგება გაიზარდა 17-ჯერ და ეს არის სტატისტიკა და ეს არ არის მოგონილი. როცა შავი სიების განულება რამდენად შავი სიების განულება ეს ევროსაბჭოშიც უთხრეს ჩვენ თავრობას, კარგად უთხრეს, რომ ეს არის რეალურად ხალხის მოსყიდვა წინასაარჩევნოდ. წინასაარჩევნოდ ეს არის რეალურად ხალხის შინება, თქმა რომ აი თუ არ აირჩევთ, თუ არ გააგრძელებთ ამ კურსს, ამ კრიმინალურ კურსს, რასაც ივანიშვილი ქვია, ბანკისშიც იქნებით, ვალებიც გექნებათ, უარესი მდგომარეობა იქნება, არეულობა იქნება, რეალურად ბაღდაძე გამოვიდა და ხალხს ტყუილი მოუთხო. სულ ახლა მინდა ერთი რაღაც გითხრათ. დილას გააკეთა ბაღდაძემ ბრიფინგი და თქვა, რომ 1.2 მილიარდი დაიხარჯებაო ამ 600,000 ადამიანის ბანკებზე. დიახ. გავიდა მე რამოდენიმე საათი და საღამოს გენერალურმა მდივანმა უცნების კალაძემ თქვა, რომ 100 მილიონი გვაქვს გადანახული. ანუ სულ რაღაც რამოდენიმე საათში მათმა ტყუილმა უკვე 6 წელია ყველაფერს გვატყუებენ, დავანებოთ თავი ტარიფების განახევრებას, ბენზინის გაიაფებას, მიშას ჯიბეში რომ ლარი მიდიოდა, ეხლა სად მიდის ნეტა, ყურძნის ლარად ჩაბარებას, ლარიო რა არის, ესო სიცხვილიაო, ლარად როგორ უნდა ბარდებოდეს ყურძენიო, უფასო ფული, 5 მილიარდი სოფელში. რას ნიშნავს უფასო ფული? რა ვიცი, ყველა შეგნებული ადამიანისთვის. ეს თქვენ მასე ვთვლით, ღიმილის მომკვირვებელი ალბათ. საფუხაროდ ამ დაპირებები 2012 წელს ბიძინა ივანიშვილმა გააფუძნა ქართული საზოგადოება, მაგრამ ქართული საზოგადოებაც გაიზარდა არჩევნებიდან არჩევნებამდე და პირველმა ტურმაც აჩვენა, რომ უკვე ბორიას მოსატყუებელი ტვილი უკვე გამოიცვალა მართლა ქართულმა საზოგადოებამ და ეს მეორე ტურშიც გამოჩნდება, მე ამას დარწმუნებული. მადლობთ ირაკლი და მღეშა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და რაც შეეხება მედიას და ბიზნესს. თქვენი დაბრუნების შემთხვევაში რამდენად იქნებიან ისინი დამოუკიდებლები, თავისუფლები და მოდით პრობლემებზეც ვისაუბროთ, ის ადამიანები, რომ არსებობენ, რომლებსაც ნაციონალური მოძრაობის გახსნებას კი შიშირს არსცემს. გასაგები. რაც შეეხება მედიას და ბიზნესს, ნებისმიერი მედია საშუალება და ნებისმიერი ბიზნესი უნდა იყოს დამოუკიდებელი. უნდა იყოს. უნდა იყოს აუცილებლად დამოუკიდებელი. აუცილებლად იქნება, იმიტომ რომ არის კონკრეტულად გაწერილი პროგრამები, რომელიც გულისხმობს საქართველოში ბიზნესის განვითარებას. ბიზნესი შეიძლება ვინმეს წარმოედგინოს ისე, რომ ბიზნესი არის რაღაც ერთი სფერო, მაგალითად რაღაც შეიძლება დისტრიბუციის სფერო. არა, ნებისმიერი რამე, აი ეს ტელევიზიაც ის ყველაფერი ბიზნესი არის, ხო? ეხლა ჩვენ თვალნათლივ ხედავთ, როგორ ატერორებს და არეკეტებს ოცნების ხელისუფლება ბიზნესს. აი ოქუაშვილის მაგალითი არის, რომელსაც თავის მინისტრს უგზავნიდა, თავის ზონდერებს უგზავნიდა, თავის შავი საქმის შემსრულებლებს უგზავნიდა ამ ბიზნესმენს, რომელიც ერთ-ერთი მსხვილი ბიზნესმენი არის მარტო საქართველოში არა, ალბათ კავკასიის მასშტაბითაც და ეხლა იძულებული არის, რომ სხვა ქვეყანაში იყოს გახიზნული და იქედან უკვე დაიცვას თავისი თავის უფლებები. და გრიგოლ-ვაშაძეს გაპრეზიდენტების შემთხვევაში რამდენად იქნება მედია დაცული, ბიზნესი დაცული? იქნება ისეთივე დამოუკიდებელი, როგორც ეხლა ვარ. გრიგოლ-ვაშაძეს გუშინ სხვათაშორის ჰქონდა ძალიან კარგი პრეზენტაცია, ძალიან ყურადსაღები და ვინც უყურა, ძალიან კარგია ეს არის თუ უყურეთ ჩვენ. იმიტომ რომ თვალნათლივ ყველაფერი პუნქტებით დაალაგა, ყველაფერი რა როგორ უნდა განვითარდეს. მაშა პრეზენტაციები ყოველთვის შთამბეჭდავია, მაგრამ რეალურია. ამაზე მუშაობს, მოგახსენებთ მაგასაც. ამაზე მუშაობს გუნდი, ამაზე მუშაობენ ექსპერტები, გაერთიანებული ოპოზიციაში არსებული ეს ყველა ხალხი, რომელიც არის თავისთავად ეხა ჩვენ ვამაყობთ იმითი გაერთიანებული ოპოზიცია და მართლა შეგვიძლია დავიყვეხნოთ იმითი, რომ ყველა აი ეს რო იტყვიან ეხლა ჩვენ ვიცით ხო ესე თქვა, ყველა ის ტვინები, ვინც არის და ეს ნიჭიერი ხალხი თავის საქმეში, რომლებსაც დაეკითხება ხო ნებისმიერი საკითხი, ესენი ყველა ერთად არის მობილიზებული და ესენი მუშაობენ კონკრეტულ პროგრამებზე, ეკონომიკაზე, სიღარიბის დაძლევაზე, საბანკო სფეროზე. დღევანდელი საბანკო სისტემა რაც არის, აი ვალების დაბრუნებაზე იყო წეღან ხო ლაპარაკი, ეს არის სრული აბსურდი და საიდან ჩანს ეს ამასაც გეტყვით. იმიტომ რომ ფაქტიურად მარტივად გეტყვით, მოკლედ როგორ მოხდება ეს ყველაფერი. ჯერ ესეთი ყველას არ ეხება. ყველა კატეგორიას მოვალეებისა ეს არ ეხება, მინდა უთხრა ჩვენ ტელემაყურებელსაც და ფუჭი იმედები არ ქონდეთ, იმიტომ რომ აი მაგალითად
ერთ-ერთმა მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ, რომელიც ძალიან გავრცელებულია იყო თავის დროს და ეხაც იქიდან სესხის გამოტანა, ეს მიუჟი, მისმა ხელმძღვანელობამ უარი თქვა, საერთოდ უარი თქვა არანაირი ვალების ჩამოწერაზე და არც რესტრუქტურიზაციაზე და არაფერზე. უბრალოდ მსხვილ ბანკებს ისე ეს ბანკზე ზეწოლა არის, ბანკებზე ზეწოლა და მსხვილ მიკროსაფინანსო კომპანიებზე ზეწოლა დაავალდებულებენ, ანუ მივა ვიღაც წარმომადგენელი ბორია ივანიშვილის, მივა და ეტყვის. აი მე შენგან გამოვისყიდი აქტივს, მაგალითად ის დაუშვათ 40 მილიონი აქვს დავალიანება ამ ბანკს, ეს ყველა პრობლემური მოვალეები ყავს, 40 მილიონი მართებთ ამ ბანკის. მე შენგან ვიყიდი სესხს, ამ ვალდებულებებს ვიყიდი 40 მილიონს 2 მილიონად. და უნდა დაკმაყოფილდე აქეთ. სინამდვილეში ეს არის საბანკო სექტორზე ძალიან დიდი დარტყმა, ზოგადად საბანკო სექტორზე, რაც ყველა ამ თელ საბანკო სისტემას ჩამოშლის დამიჯერეთ. აქ სხვა მიდგომა არის საჭირო და სხვა განვითარების ეტაპები არის გასავლელი სალამ ამ ხელასაქმეს, იმიტომ რომ ოცნება ეს პირდაპირ საარჩევნოდ მოსყიდვა არის, ცდელობა, მოსყიდვის მცდელობა არის მოსახლეობის, მათ გონიათ რომ ზემოდან ისე უყურებენ მოსახლეობას, რაღაც პრიმატებით გვიყურებენ, რომელსაც რასაც ეთქვის ვიღაც ზემდგომი ოლიმპოს მთაზე მჭდარი ივანიშვილი, რომ მთელი მოსახლეობა ამას ტყაშით შეხვდება და მიეგებება, უი რა კარგია ეს გვალებს გადაგზავს. მინდა უთხრა და გავაფრთხილო მოსახლეობა და ამორჩეული საკმაოდ აზზე მოსული არის და მისი მოტყუება ძალიან რთულია. თუმცა მადლიერებასაც გამოხატავენ ცივი შხაპი გადაგოლო და ეს ჩვენთვის ძალიან კარგია, ამორჩეულს მადლობაც გადაუხადეს. ლაშა. სხვა შანსი არ აქვს, მათ რომ ეს აღიარო რაღაც ფორმით მაინც აღიარონ, იმიტომ რომ ესეც ერთგვარი ზემოქმედება არის ამორჩეულზე, აი მადლობას გიხდით იმისაც რომ ჩვენ ეს გითხარით, იმიტომ რომ ჩვენ ისეთ უცოდინრობაში ვიყავით, არ ვიცოდით ამის შესახებ, როგორ შეიძლება ხელისუფლებაში ყოფნა პარტიამ, ხელისუფლებაში ყოფნა ადამიანებმა არ იცოდნენ ის, რომელ სფეროშიც ისინი საქმიანობენ, იქ რა პრობლემაა. ესე იგი შენ ვერ ასრულებ შენ მოვალეობას. შენ ვერ ასრულებ შენზე დაკისრებულ, შენზე მონდომილ მოვალეობას ვერ ასრულებ. იქ ბევრი არჩეული არის. ეხლა ვიზედავ საუბრობ ჩვენ ამ ხალხზე, ვინც პასუხისმგებელია, ხო, ზოგადად რაღაც სფეროებზე, ხო? ეს ყველა არჩეული არის ხალხის მიერ თავის დროზე, ხო? ადგილობრივ თუ საპარლამენტო არჩევნებში. ესე იგი შენ ვერ ართმევ საკუთარ მოვალეობას თავს და ამომრჩევლის, რაც მთავარია, ხალხის მიერ დაკისრებულია ეს მოვალეობა და მათ ხშირად ავიწყდებათ, რომ ისინი პოლიტიკოსები არიან. ფრიად სასაცილოა ის, რომ ხელისუფლება ორადორი ქვეყანა არის სოფლიოში, მინდა გითხრათ, სადაც ხელისუფლება ოპოზიციას უტარებს აქციებს. აი აბსურდია, სასაცილო თემაა ზოგადად, მაგრამ ეს არის ერთი რუსეთის ფედერაცია და კარგად ვიცით რუსეთი ვინც არის და როგორ იმართება და ვის მიერ იმართება და მეორე არის საქართველო, სადაც ხელისუფლება ოპოზიციას უტარებს აქციებს. ეს პირიქით ხდება, ზოგადად ყველგან პირიქით ხდება. მადლობთ ლაშა. ირაკლი, არჩევნებამდე დარჩენილი რამოდენიმე დღე როგორ იქნება თქვენს მიერ გამოყენებული? და რამდენად დაიცავთ უბრალოდ თქვენი ამორჩევლების უფლებებს, როგორც ამბობთ, ზეწოლა მიმდინარეობს თითქმის ნებისმიერ მხარეზე. ზეწოლა მიმდინარეობს და ამას ხედავთ ყოველ დღე. ფაქტიურად ეხლაც რომ მოვდიოდი, ახსენე გურია და გურიას გარდა რაჭაში ორგანიზაციის თავმჯდომარე დაჭრეს და ევძვის სიცოცხლეს და მოლოტოვის კოქტეილი შეაგდეს და რა ვიცი ინფორმაცია გვაქვს და დაადასტურეს კიდეც მაგალითად ეპიზოდებული კანონიერი ქურდი ავტორიტეტი ლავას ოღლი გათავისუფლეს თურქეთის ციხიდან და ეხლა ბათუმში ჩავა და იქ ალბათ სავარაუდოდ დაეხმარება ბჭყალებში ქართულ ოცნებას. რეალურად ქართულ ოცნებას კრიმინალებთან აქვს ეს კლანი შეღული და ამით აპირებს ჩვენთან ბრძოლას, მაგრამ ჩვენ სამაგიეროდ ჩვენ უპირისპირებთ მათ, უპირისპირებთ შიშორხელებს, რა თქმა უნდა, 21000-ზე მეტი დამკვირვებელი, მეტი წარმომადგენელი ჩვენ იქნება, რა თქმა უნდა, უბანზე თვითონ შიგნით და ხალხი, რომელიც არ გაიყიდება და ხალხი, რომელიც დაიცავს თავის ხმებს. გარდა ამისა, ჩვენ ლაშამაც აღნიშნა, დავდივართ კარდაკარ ხვდებით მოსახლეობას, უხსნით და განწყობა თქვენ კითხეთ ლაშას და მინდა გითხრათ, რომ ისეთი განწყობა, რა ვიცი, მე მგონი პირველ ტურამდეც არ ვწდებოდი და დარწმუნებული ვარ გავიმარჯვებთ, იმიტომ რომ რეალურად ვინც ჩვენი მხარდამჭერია, ისინი უფრო ჩვენ მიმართ არიან ისე ლოიალური, უფრო სწორად ოცნების მიმართ ლოიალური, ვიდრე ის ხალხი 2012-ში საქართველოს ოცნებას დაუჭირა მხარი, იმიტომ რომ ხალხი მართლაც გამწარებულია, თავს გრძნობს მოტყუებულად, თავს გრძნობს გაჭირვებულად და როცა ოლიგარქი გამოდის და ხალხს დაცინის და ეუბნება ჭარბინდობა მაქვს და იცი რა ერთ-ერთი ტელეკომპანია რო გავთიშოთ კარგად ცხოვრობთ, ხალხი ამას აღიქვამს დაცინვად და ეს ყველა კარგად აჩვენა პირველმა ტურმაც. ჩვენ დაუპირისპირებთ მათ შიშველხელებს, ჩვენ დაუპირისპირებთ ბრძოლას, ჩვენ დაუპირისპირებთ კარდაკარ სიარულს, ჩვენ დაუპირისპირებთ
მომავლის ხედვა ჩვენ დაუპირისპირებთ ჩვენ პროგრამას, მშვიდობას დაუპირისპირებთ და ღმერთი არ გაუწევს ქართულ ოცნებას და ხალხის საწინააღმდეგოდ არ წავიდეს, თორემ მე როგორ იქნება შემდგომ ქმედითი ნაბიჯები? ხალხი თავად გაცემს პასუხს, არავის არ შეჩენია. ქმედითი ნაბიჯები როგორ იქნება? არავის არ შეჩენია გაყალბება და არც ქართულ ოცნებას არ შეჩენია. და როგორ გამოიხატებს არ შეჩენის პრინციპი? თითოეული ჩვენთაგანი დავიცავთ ჩვენ ხმას, ეს ბატონმა გრიგოლმაც თქვა, არ იქნება ამის აუცილებლობა დარწმუნებული ვარ, მაგრამ თითოეული ჩვენთაგანი გამოვართ ქუჩაში და როგორც ხდება, დავიცავთ ჩვენ ხმას, მაგრამ ჩემს უნდა დამთავრდეს ეს რევოლუციების პერიოდი და 2012 წელს ეს იყო კარგი პრეცედენტი, როცა მიხეილ სააკაშვილმა, მაშინდელმა პრეზიდენტმა პირდაპირ გადააბარა ხელისუფლება მშვიდობიანად და თურმე სამწუხაროდ კრიმინალებს, ყაჩაღებს, მაგრამ ის რაც მოხდა, უნდა მოხდარიყო და დიქტატურა ვერ გაგრძელდებოდა საქართველოში, სადაც ჩვენ დემოკრატია გვსურს, ჩვენ გვსურს არაერთპარტიულობა ხას უსვამ, შეიძლება ნაციონალურ მოძრაობის დროსაც იყო ერთპარტიულობა და სატელიტი ოპოზიციური პარტიები, ეხლაც ერთპარტიულობა, მე რა თქმა უნდა არ შევადარებ იმ ერთპარტიულობას, ამ ერთპარტიულობას, დღეს კრიმინალები მართავენ მთავრობას, მაგრამ მომავალშიც აუცილებლად უნდა იყოს კოალიციური მთავრობა, რაც ეს აღნიშნა კიდეც გუშინ გრიგოლ ვაშაძე და ჩვენც ამისთვის ვართ მომართული, რომ იყოს მრავალპარტიული პარლამენტი, იყოს დემოკრატიული, რაც უფრო მრავალპარტიული იქნება პარლამენტი და რაც უფრო კოალიციური იქნება მთავრობა და მეთანხმებით, რომ მედიაც უფრო თავისუფალი იქნება, არავის ლობირება არ დაჭირდება, რომ ეს ლობირებს, ის ლობირებს, იქნება უფრო ბიზნესიც თავისუფალი და მე მგონი ეკონომიური კეთილდღეობაც დაეტყობა ხალხს. მადლობთ ირაკლი, ლაშა, დავუბრუნდეთ ქუთაისს და აქ არსებულ პრობლემებს და ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, ცენტრალური პრობლემა ეს არის პარლამენტის ქუთაისში დარჩენა. რომ მიგაჩნია თქვენ ამ შემთხვევაში როგორც რიგით მოქალაქეს, რომ ქუთაისისთვის აუცილებელია პარლამენტის აქ დარჩენა და რა გზით მოხდება თქვენი მხრიდან ხელშეწყობა თემასთან დაკავშირებით? მინდა გითხრათ, რომ ქუთაისის თუ რა თქმა უნდა ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია. თავისთავად, აქ ორი აზრი არ არის, იმიტომ რომ ჩანაფიქრი ქუთაისში პარლამენტის გადმოტანის ეს იყო ფრიად მნიშვნელოვანი მომენტი და თუმცა ალბათ რომ ეს მიხეილ სააკაშვილმა საკუთარი კომფორტისთვის მოიწყო როგორც საკუთარი ეს მართლამის საკუთარი კომფორტისთვის როცა აი მაგალითად კომფორტს რას გულისხმობენ ის რომ ვიცი ახლა მაგათი აზრების ცვლილობა რაც არის მე ვინც მაგას იძახის იმიტომ რომ იქ მაგალითად გადმოეტანა თუ რამე მოხდებოდა აქციების ყურადღება აქეთ და ესეთი რაღაცები არა ქუთაისი ზოგადად მიხეილ სააკაშვილი და მთლიანად მაშინდელი გუნდი ფიქრობდა საქართველოში განვითარებული იყო საქართველოს თითოეული რეგიონი სადაც შეძლების დაგვარად ხდებოდა ამ რეგიონების შეფასება თუ რა პოტენციალი ჰქონდა მას და იმ პოტენციალის მიხედვით რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო კეთდებოდა ეს ყველაფერი ჩვენ კარგად დავინახეთ ეხლა ნუ თბილისი არ ამაქვს საუბარი იმიტომ თბილისი საქართველოს დედაქალაქია მუდმივად რაღაც კეთდებოდა და ესეთი აღშენებლობის პერიოდი იყო როგორც მთლიანად საქართველოში კარგად ხედავ ჩვენ ბათუმის სასწავლი რასაც ქვია იქ ეს მოხდა ყველაფერი ხელისუფლების დიდი შრომის შედეგად ეს არ არის უბრალო მომენტი ესე თქვა და ვა რა მაგარია იცი ბათუმი აშენდა ვა რა მაგარია ამას გადაწყვეტილების მიღება ჭირდება ამ გადაწყვეტილებას რომ მიიღებ იმას შემდეგ ამ გადაწყვეტილებას ამას განხორციელება ჭირდება ხო ამისთვის ისეთი გუნდი უნდა გიწყობდეს ხელს და ყავდეს და სპეციალისტები ვინც ამას გააკეთებს ის ბათუმი რო გვიხარია ეხლა ჩვენი ჩასვლა დასვენება ის რომ ბევრი უცხოელი ტურისტი ჩამოდის ბევრი რაღაც ხდება იქ ღონისძიებები არის ეს ყველაფერი ინვესტიციების მოზიდვის ხარჯზე ხდება და თავისთავად ხელისუფლების ნების ხარჯზე თუ ნება არ არის პოლიტიკური ნება ამის გაკეთების და ხელისუფალი არ აკყავს ისეთი რომ ეს მის გონებაში და მის შეხედულებებში არ არის თავისთავად სულია და რაც შეეხება მთავარს ჩვენთვის ქუთაისის პარლამენტის და აუცილებელია სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ქუთაისში დარჩეს პარლამენტი ქუთაისი არის საქართველოს საპარლამენტო დედაქალაქი ქუთაისში კარგად ვიცით ჩვენ როგორ ისტორიულ ქალაქში ვცხოვრობთ მე არ ვამბობ მხოლოდ იმას რა ასაკის არის ქუთაისიდან წამოსული არის ძალიან ბევრი პოლიტიკური მოღვაწე რომელმაც შემდეგ დედაქალაქში გააგზავნა თავის საფინანსო მთელი ისტორიის მანძილზე მთელი კულტურა მე არ ვიცი რამდენი უნდა პირველი სკოლაც საკმარისი არის იმისთვის რომ შევხედოთ პირველი სკოლის კედელს იქ ორი დაფა არის და ჩამოთვლილი არის მხოლოდ ამ სკოლაში ვისაუბრებთ გრიგოლ ვაშაძის გაპრეზიდენტების შემთხვევაში დარჩება პარლამენტი გრიგოლ ვაშაძის გაპრეზიდენტების შემთხვევაში პარლამენტი აუცილებლად დარჩება ქუთაისში აქ მე მგონი ყველა ქართველის და ყველა ქუთაისელის ინტერესში მithumetes უნდა შევიდოდეს და მთელი რეგიონის ინტერესში რომ ქუთაისში პარლამენტი უნდა იყოს აუცილებელია ეხლა ეკა ბესელიას და იქ ვატო შაქარაშვილს და ვიღაცებს თურმე ეზარებათ
თბილისიდან ქუთაისში სიარული და ისინი ფიქრობენ ქუთაისელებზე, როგორც თვითონ განმარტეს ეს და იმ ხარჯზე, რომ ეს თვითონ ქუთაის მოახმარონ. ეს არის სრული აბსურდი. თუ იგივე წარმატებით ეკა ბესელია და იგივე ის ხალხი და ეს ჩვენი პარლამენტარები ქართული ოცნებიდან დადიან ბათუმში და იქ არ ეზარებათ სიარული, რატო არ შეიძლება იაროს თბილისიდან ქუთაისში პარლამენტში, ან რატომ უნდა იაროს აიღოს და იქ იმ ვადით რამდენიც არის არჩეული ის პარლამენტში დარჩეს იცხოვროს ქუთაისში, მშვენიერი ქალაქია, საცხოვრებლადაც მშვენიერი ხალხი ცხოვრობს ქუთაისში ძალიან კარგი. მაგრამ მათ არ აქვთ, აი თავარი რაც არის, ისინი არიან მავნებლები, მათ არ აქვთ თავარი პოლიტიკოსისთვის დამახასიათებელი. პოლიტიკოსი მე ძალიან ისე გამომივიდა, მათ არ შეიძლება პოლიტიკოსები უწოდო ამ გადასახედიდან, იმიტომ რომ მათ არ აქვთ სახელმწიფოებრივი აზროვნება. მათ არ აქვთ ის დამოკიდებულება, რომ მათ უნდა იზრუნონ საქართველოს ყოველ მოქალაქეზე და იფიქრონ იმაზე, თუ რა მოყვება მაგალითად ქუთაისიდან პარლამენტის გადატანას, ხო? ამაში ძალიან დიდი ენერგია, ძალიან დიდი მონდომება, ძალიან დიდი ეს ყველაფერი ეს ფინანსური ასპექტი თავის დროზე ძალიან დიდი რაღაცაა ჩადებული პარლამენტში. გადაცემისთვის განკუთვნილი დრო იწურება, მაგრამ გვაქვს დრო რომ ირაკლი, დაგვისახელებ თუნდაც რამოდენიმე მიზეზი, რის გამოც ხმა უნდა მისცენ გრიგოლ ვაშაძეს. უბრალოდ პარლამენტზე დავამატებ. დიახ, დაამატებ. პარლამენტზე საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ ყველაფერი იზრუნა ბჭყალებში, რომ ეს პარლამენტი ყოფილიყო ისეთი პასიური თემა და ხალხს ეთქვა, რომ რა მოგვიტანა პარლამენტმა. რეალურად საქართველოს პარლამენტის ქუთაისში გადმოტანაში იყო ის იდეა, რომ მხოლოდ პარლამენტი არ გადმოდიოდა. იქ უნდა ყოფილიყო გვერდზე იმედის სტუდია ტელეკომპანიის. იქ უნდა აშენებულიყო 21 სართულიანი სასტუმრო. 600 მილიონი უნდა დახარჯულიყო წყალტუბოში და ეს პროექტი არსებობს კიდეც, რა თქმა უნდა, რომელიც პროექტად დარჩა. რეალურად მთელი იმერეთი განვითარდებოდა და თქვენ ალბათ დამეთანხმებით, რომ მედია საშუალებებსაც ხელი შეეწყობოდა, როცა საპარლამენტო დედაქალაქი იქნებოდა ქუთაისი. დაადვეს ბოქლომი მას მთავრობის სახლს. ანუ აქ შეიძლებოდა არასამთავრობო ორგანიზაციების ფილიალების გახსნა, შეიძლებოდა საელჩოს გახსნაც. რეალურად პოლიტიკური ცენტრი უნდა გამხდარიყო ქუთაისი, უნდა გამხდარიყო პოლიტიკური ცენტრი და ეს ასეც იყო დაგეგმილი და ეს ასეც იქნებოდა. შეუწყობდა ხელს, რა თქმა უნდა, კულტურაც, თეატრიც, ოპერაც, რომელიც ისიც, რა თქმა უნდა, წინა ხელისუფლების დროს გაკეთდა და და ირაკლი, მიზეზები, რის გამოც ხმა უნდა მისცენ გრიგოლ ვაშაძეს ძალიან. ეს სამომწურავად პარლამენტზე და კიდე ბევრი შეიძლება თქვა, მაგრამ გრიგოლ ვაშაძეს პირველ რიგში უნდა მიცეთ ხმა, იმიტომ რომ გრიგოლ ვაშაძე მყარად დგას პროდასავლურის კურსისკენ. გრიგოლ ვაშაძე იქნება უმაღლესი მთავარსარდალი, რომელიც იქნება ღირსეული, ჩამოყალიბებული კულტურით ახსავსე, თავისი ოჯახით, თავისი წარმომავლობით, ყველაფრით, ეხლა ძალიან მსვამი ხაზ, სიმართლე გითხრათ, პირადი ცხოვრება და ოჯახი, ჩემი აზრით, როცა პიროვნება თავის პროფესიონალიზმით, ყოველთვის ალბათ გვერდზე დგას, იმიტომ რომ თავარია მან თავის საქმე შეასრულოს, თავის საქმის პროფესიონალი იყოს, ევროპაში ასე უყურებენ პოლიტიკოსს, სამწუხაროდ საქართველოში ალბათ ქართული მენტალიტეტიცაა. ყველაფერი გრიგოლ ვაშაძის სასარგებლოდ მეტყველებს, მინდა გითხრათ. ქართველმა ხალხმა ისიც გაიგო, რომ გრიგოლ ვაშაძე არის უმაღლესი დონის დიპლომატი. გრიგოლ ვაშაძეს უკავშირდება არაღიარების პოლიტიკა. გრიგოლ ვაშაძეს უკავშირდება ბევრი რიგი 4 ძირითადი მიზეზი გთხოვე. 4 ძირითადი მიზეზი. პირველ რიგში ეკონომიური განვითარება, კეთილდღეობა, უკანონოდ წართმეული ივანიშვილის მიერ და მისი ბანდის მიერ დაბრუნებული ქონება ბიუჯეტში ხალხისთვის და მეოთხე ქუთაისისთვის რაც მნიშვნელოვანია, საქართველოს პარლამენტი აუცილებლად დარჩება ქუთაისში და მეტიც განვითარდება ისე, როგორც ეს იყო ჩათვლილი და ქუთაისი იქნება პოლიტიკური ცენტრი. ლაშა შეგიძლია მიმართო ძალიან უკეთ ამორჩეულს. ბატონო, სიამოვნებით. მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით, ძალიან კარგია მის საშუალება რომ მეცა და ამორჩეულს მინდა მიმართო, რომ ჩვენ ვდგევართ ახლა ძალიან დიდი ისტორიული მომენტის წინაშე, თანამედროვე საქართველოს ისტორიაში. ან ვირჩევთ იმას, რომ საქართველო იყოს დამოუკიდებელი, საქართველო იყოს მართლაც წარმატებული ქვეყანა. საქართველოში ყველა საქართველოს ნებისმიერი მოსახლე ცხოვრობდეს კარგად და ვითარდებოდეს ქვეყანასთან ერთად. ან კიდევ ვირჩევთ მეორე მხარეზე მდგომ ძალას, რომლის წარმომადგენელიც საქართველოს აბრალებს ომის დაწყებას, საკუთარი მოსახლეობის დახოცვას. რომლის წარმომადგენელიც აპირებს და ეს ძალა, მარტო წარმომადგენელი, მთლიანად ძალა აპირებს საქართველოს დაუთმოს მტერს. აი ამ დიდი ისტორიული მომენტის წინაშე ვდგევართ აქ და
ბატონი გრიგოლ ვაშაძე, გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი, რომელიც მე ვფიქრობ, მე პირადად ჩემი სწორი არჩევანი არა და მიამაყება რომ მის გვერდით ვდგევარ და მის გუნდში ვარ, ვფიქრობ საქართველოს წაიყვანს ნამდვილად სწორი მიმართულებით, სწორ გზაზე და იქნება საქართველოს ღირსეული პრეზიდენტი. ასე რომ მოსახლეობის გადასაწყვეტი, ამომრჩევლის გადასაწყვეტია უკვე თავად განსაჯონ მათ, როგორი იქნება მათი არჩევანი. ჩაიხედონ საკუთარ გუნდში და რა მოხდება 28 ნოემბრის შემდგომ? რევოლუცია გოლოდება თუ სამოქალაქო ომი? როგორ ფიქრობ? არანაირი სამოქალაქო დასაგებია, იმიტომ რომ ეს არის თანამედროვე ხელისუფლების ნარატივი. ანუ ეს არის ის, რითინაც აშინებენ დღეს ჩვენს მოსახლეობას ირაკლი დამეთანხმება და ყველა ამ საქმეში ჩახედული ნებისმიერი ხედავს ოპოზიციის წარმომადგენლებს. ელემენტარული ჩვენს რომ მივდივართ ეხლა ჩვენი ნაცნობები, ელემენტარული ამომრჩეველი ვინც გვისურვებს, არაფერი არ მოხდება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხელისუფლება გატყუებთ და გაშინებთ თქვენ. რევოლუციით, არეულობით, სამოქალაქო ომით, პირიქით ხედავთ ვინ მიდის ზალადობაზე საარჩევნო პერიოდში. ეს არის ხელისუფლება. მხოლოდ ხელისუფლებას აწყობს დღეს არეულობა ქვეყანაში. მხოლოდ ხელისუფლებას აწყობს დესტაბილიზაცია ისეთ ხელისუფლებას, რომლის მამამთავარი არის ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც დანაშაულებრივი გზებით, კრიმინალური მეთოდებით იშოვა რუსეთში ეს თავის ძალიან დიდი ქონება და რატო ხდება და ამათ უსამართლოდ მიგაჩნია ის ფაქტი, რომ ამ შემთხვევაში ხელისუფლება და ოპოზიციური ძალები წინასაარჩევნოდ განსაკუთრებულ მზრუნველობას იჩენენ მოქალაქეებზე და ამომრჩევლებზე. რატომ არ შეიძლება ეს იყოს სისტემატური და არა რაღაც კონკრეტულ დღეებში და მომენტებში? ძალიან მოკლედ მიპასუხეთ უნდა დამერწმუნდეთ, როდესაც გაერთიანებული ოპოზიცია ბატონი გრიგოლ ვაშაძე გაიმარჯვებს საპრეზიდენტო არჩევნებში, ეს არის დასაწყისი, მინდა გითხრათ, მოკლედ, მაგრამ ეს არის დასაწყისი იმ წარმატებებისა, რაც შემდგომში ამას მოყვება და საქართველოს და მთელ ქართველებს შეეხება თავისთავად ეს წარმატებები. ეს არის დასაწყისი. გრიგოლ ვაშაძის მზრუნველობას, გადამეტებული მზრუნველობას. გადამეტებული მზრუნველობას, რაც შეეხება ჩვენ, რაც შეგვიძლია ოპოზიციას ვიზრუნოთ ხალხზე, მივიტანოთ მათთან ჩვენი სიტყვა, ჩვენი შეხედულება და მაქსიმალურად თუ რამე იქნება ჩვენ ძალებში, არჩევნებამდეც ვაკეთებთ ამას, წინასაარჩევნო პერიოდამდეც დამიჯერეთ ვაკეთებთ ამას, რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ თუნდაც ერთ ადამიანს რაღაცით ისევ იმისგან, რომ დავიცვათ ამ ხელისუფლების უსამართლობისგან. აი ამას ვახერხებთ. ეხლა ხელისუფლების ნაცვლად მე ვერ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ხელისუფლებამ თვითონ უნდა იცოდეს ნებისმიერი რესურსი, რომელიც მათ ხელში არის, ნებისმიერი საქართველოს მოქალაქეთვის შეუძლიათ ნებისმიერი დახმარების გაწევა. დარწმუნებული ხართ გამარჯვებაში? რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ გამარჯვებაში და მე უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ განსაკუთრებულ ზრუნველობაში მე არ ვიცი თქვენ რა გულისხმობთ, მაგრამ ჩვენ რაც ოპოზიციაში ვართ, ყოველთვის ვცდილობთ, რომ ხალხის ხმა, იმ გაჭირვებული ადამიანის ხმა, ვისაც სიტყვაზე კანალიზაცია გაუსხდა, ვისაც წყალი ჩამოდის, ვისაც ელემენტარული პრობლემა აქვს საყოფაცხოვრებო, მივიტანოთ ხელისუფლებამდე და საკრებულოში არიან ჩვენი პარტიის წევრები და ისინი მაქსიმალურად იმაღლებენ ხმას. დანარჩენი რაც შეეხება ჩვენ ხელში ბერკეტი არ არის სახელმწიფო ბერკეტი, რაც ამათ ხელშია და ჩვენ მაქსიმალურად შეგვიძლია მხოლოდ ხმა გავიტანოთ მოსახლეობის. დანარჩენი ამ ხელისუფლების ნებაზია და ეს ხელისუფლება როგორ აკეთებს საქმეს, ქალაქშიც ჩანს, რომ გაიხედოთ იგივე თეთხითთან, იგივე რა ვიცი, ასათიანის ქუჩა, იაშვილის ქუჩა და რა ვიცი, ქუთაისი მე ვფიქრობ უპატრონოდ არის მხოლოდ დროებით, რა თქმა უნდა. მოდი უნდა დაგემშვიდობოთ სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. კიდევ ერთხელ გილოცავთ გიორგობას და რა თქმა უნდა წარმატებებს გისურვებთ. სირფესო ტელემაყურებლებო, დღეისათვის გადაცემა დისკურსი ამით დასრულებულია. მე ზუსტად ამ გადაცემით პარასკევამდე დაგემშვიდობებით. გილოცავთ კიდევ ერთხელ გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაულს და აუცილებლად უნდა გამოიყენოთ შანსი ჩაერთოთ არჩევნებში, როგორც იცით, ძალიან მნიშვნელოვანია ეს თარიღი, რასაც 28 ნოემბერი წარმოადგენს. გადაცემის სტუმრებს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ბატონი ლაშა შალომბერიძე, ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს წევრი, ირაკლი გვალია, ნაციონალური მოძრაობის ქუთაისის პოლიტიკური მდივანი გახდნენ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მშვიდობიან ღამეს გისურვებს ნახვამდის.